James Abadurai's visit to the NATO strategy Sakartvelos Alliance's General Rimdivnis Sarmamadgenelis Kvernis Khamzvanel Pirebtan Shekhvadrebs Dilidan Martav. Saubris Tavri Temebits Chilo-Atlantikur Strukturebshi Sakartvelos Integratsia, Conflicting Spiral Zonashi Shekhvnili Vitareba da Kveganashi Mimdinare Protsesebia. NATO's Rigit Meekhse Kvireuli Dges Gaixsna da 10 Iunis Dasruldeba. NATO's General Rimdivnis Specialur Matsarmamadgenelma Oficialuri Shekhvadrebi Dilidan Daitsqo. James Abadurai Tbilisis Justitsiis Sakhshi Dakhloebit 1 Saatis Ganmavlobashi Parlamentis Tamzhdomares Khteboda. Dakhuruli Shekhvadris Shemdeg David Usupashvilma da James Abadurai Ganatsxades Rom Saubrits Ert-Erti Mtavari Tema Sakartveloshi Postsaarchevno Periodi da Koabitatsia Iqo. Tvis Bolos Velit Zalian Magali Rangis Stumrebs NATO's Shtabidan Aseve NATO's Kveqnebidan. Ჩვენ ვისაუბრეთ იმაზე, თუ რა უნდა გაკეთდეს, რომ მომავალი წელი საქართველოსთვის იყოს პროგრესის წელი ნატოს მიმართულებით. აქ მნიშვნელოვანია მომავალი საპრეზიდენტო არჩევნები, მნიშვნელოვანია ვილნიუსის სამიტის შედეგები, მნიშვნელოვანია კოჰაბიტაციის გაგრძელება და ნორმალურად დასრულება საპრეზიდენტო არჩევნებით. დავით უსუფაშვილს პირველად მაშინ შევხვდი, როცა ოპოზიციაში იყო. ახლა მინდა მივულოცო, ის ძალიან მნიშვნელოვან როლს ასრულებს. ჩვენ განვიხილეთ ბევრი საკითხი. ჰქონდა შესანიშნავი შეხვედრა. ნატო მიესალმება იმას, რომ პარლამენტმა შეძლო კოჰაბიტაცია, მიიღო მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები და მკაფიოდ გამოხატა ქვეყნის საგარეო კურსი. მოხარული ვარ, რომ ნატოსკენ სვლის მიმართ ქვეყანაში თანხმობა არსებობს და ეს პარლამენტმაც დაადასტურა, როდესაც ამ საკითხზე გადაწყვეტილება მიიღო. შეხვედრაზე ოკუპირებულ ტერიტორიებთან ახლოს სოფელ დიცში განვითარებულ მოვლენებზეც იმსჯერეს. პარლამენტის თავმჯდომარე მიიჩნევს, რომ რუსეთი საქართველოს ხელისუფლების ემოციურ რეაქციებს ცდის. როგორც ჩანს, არის მცდელობა გარკვეული პროვოცირების ახალი ხელისუფლების მხრიდან რაღაც ემოციური რეაქციების ასეთ თემებზე. პრემიერ-მინისტრ ამისთაობაზე ისაუბრა, მე მინდა დავადასტურო, რომ ჩვენი პოზიცია იქნება პრინციპული, მაგრამ ჩვენ კარგად უნდა გვესმოდეს ასეთ საკითხებში, სწორედ ნატოსთან და ჩვენს ევროპელ ამერიკელ მეგობრებთან ერთად სინქრონულად უნდა ვიმოქმედოთ. პარლამენტის თავმჯდომარესთან შეხვედრის შემდეგ ნატოს გენერალური მდივნის სპეციალურმა წარმომადგენელმა სახელმწიფო მინისტრთან ერთად ნატოს კვირეულის ფარგლებში საერთაშორისო სემინარი გახსნა. This is my second opportunity. მეორედ მონაწილეობ საქართველოსი ნატოს კვირეულის გახსნაში და ძალიან მოხარული ვარ ამის გამო. ამასთან მინდა აღნიშნო, რომ საქართველო განაგრძობს სწრაფას ნატოსკენ, ასევე ევროატლანტიკურ უსაფრთხოებაში წვლილის შეტანას და რეფორმების პროცესს. მისასალმებელია ახალი მთავრობის პოლიტიკაც ამ კუთხით. ჯეიმს აბატურაის შეხვედრები პრეზიდენტის რეზიდენციაში გაგრძელდა, მოგვიანებით კი პრემიერ-მინისტრ ბიძინა ივანიშვილთან, სადაც მხარეებმა საქართველოს ნატოში ინტეგრაციის საკითხებზე ისაუბრეს. პრემიერმა ჯეიმს აბატურაის ინტეგრაციის პროცესში პირადი ჩართულობისთვის მადლობა გადაუხადა. ჯეიმს აბატურაი დახურულ კარს მიიღმა სახელმწიფო მინისტრ ალექსი პეტრიაშვილსა და უშიშროების საბჭოს მდივან გიგა ბოკერიასაც შეხვდა. მოგვიანებით კი ჟურნალისტებთან ვიზიტის მნიშვნელობასა და ოფიციალურ შეხვედრებზე საუბრის მთავარ თემებზე კიდევ ერთხელ ისაუბრა. ჩრდილოატლანტიკურ საბჭოს სურსი ხილოს კოაბიტაცია, რომ საზოგადოება ყველა მთავარ საკითხზე შეთანხმდეს. გამომდინარე იქიდან, რაც მოვისმინე, დარწმუნებული ვარ, ამისთვის ყველა ძალისხმევა იქნება გაწეული. სასიამოვნოა, რომ ჩრდილოატლანტიკური საბჭოს შეხვედრები პოლიტიკური სპექტრის ორივე მხარესთან გაიმართება. რა თქმა უნდა, ვიზიტს თან ახლავს გარკვეული შეშფოთებები, რომლებიც 17 მაისის მოვლენებსა და ყოფილი ოფიციალურ დაკავებას უკავშირდება. პრემიერ-მინისტრმა კიდევ ერთხელ დამარცხმუნა და აიღო ვალდებულება, რომ კანონი იქნება დაცული. გამოძიება კი პოლიტიკური ჩარევისგან თავისუფალი. არ უნდა დარჩეს შთაბეჭდილებაც კი, რომ საქმე გვაქვს პოლიტიკურ ჩარევასთან, რადგან ეს ზიანს მოუტანს ქვეყანას. ჯეიმს აბატურაი დიცში მიმდინარე მოვლენებსაც კიდევ ერთხელ გამოეხმაურა. დარწმუნებული ვარ, ჩრდილოატლანტიკური საბჭო კიდევ ერთხელ დაადასტურებს მხარდაჭერას საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისადმი და დარჩება არაღიარების პოლიტიკის ერთგული. დარწმუნებული ვარ, რომ საბჭოს წევრები დაგმობენ ხაზის გადმოწევასა და მშენებლობებს, რომლებიც, როგორც ჩვენი, ასევე ამერიკისა და ევროკავშირის შეფასებით, არალეგალურია. ნატოს გენერალური მდივნის სპეციალური წარმომადგენლის ვიზიტი დღესვე დასრულდება. აბატურაი ჩრდილოატლანტიკური ალიანსის საბჭოს წევრებთან ერთად საქართველოში რამდენიმე კვირაში დაბრუნდება.